საპარლამენტო უმცირესობაში ნაგან საქმეთა მინისტრს პარლამენტში იბარებს ბიუროს ხდომაზე საკითხი ლევან ბეჟაშვილმა დააყენა. მისი თქმით, მათ რამდენჯერმე მოითხოვეს მინისტრთან შეხვედრა, თუმცა ამ დრომდე ვერ მოხერხდა. შეკითხვები კი 8 თებერვლის ინციდენტთან და სხვა მოვლენებთან დაკავშირებით აქვთ. უმრავლესობაში განმარტავენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ოპოზიციასთან შეხვედრას არ გაურბის და ყველა შეკითხვას პასუხს გასცემს. მართეთ პარლამენტის თავმჯდომარეს შუამდგომლობით, რათა ამ შეხვედრის ორგანიზება მოხერხებულიყო. შეხვედრა რამდენჯერმე ტექნიკური მიზნით გადაიდო, ამიტომ ვიმედოვნებთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი გამოთქვამს თავის კეთილნებას და ეწოვა ჩვენი ფრაქციის ტომას. შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ ღარიბაშვილს არაურიდებია თავი და არ უთქვამს უარი პარლამენტის წევრებთან შეხვედრისთვის და მას ნამდვილად არ ქონია არანაირი მცდელობა, რომ ხელოვნურად შექმნილიყო ეს ვაკუუმი. პირიქით, რამდენჯერმე იყო შეთანხმება, რომ დროს ტექნიკურად იყო შეუძლებელი მისი შეხვედრა დეპუტატებთან, ამიტომ ითქვა, რომ ეს იქნებოდა მოგვიანებით შეთანხმებული. შესაბამისად, დღეს კიდევ ერთხელ დავადასტურეთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი და ხელმძღვანელობა მზად არის პარლამენტის წევრების კითხვებს უპასუხოს.